ნუ რა ვიცი, რაღაც საინტერესო რაღაცებიც ამოვიდა, მაგრამ რო გითხრათ ეხლა ძალიან გადავიღია და გავგიჟდით ხო არა. და დღეისათვის ბოლო ამანათი, რომელიც ასევე საკმაოდ მძიმეა და დევს ერთი ყუთი, ეს მეორე ბრტყელი ყუთი და მესამე აქაც ყუთი. ნუ სამი რაღაც უნდა იდოს სავარაუდოდ და ვნახოთ, ხო, როგორც ვთქვი ზუსტად ერთი ყუთი, ეს მეორე დიდი ყუთი და ამაში რაღაც ბრჭყვიალები დევს. კაი. ვნახოთ აბა ეს ბრჭყვიალა რა შეიძლება იყოს. მოდი ამოვიღოთ ერთი ცალი და თუ გასაბერი ბურთია გავბეროთ კიდევაც. არა. არ არის. მე მგონი გასაბერი ბურთი არის. აი ესე გამოიყურება, ოღონდ საიდან იბერება? საკუთარი აპარატი ჭირდება სავარაუდოდ გაიბეროს. ესეთი რაღაცა არის. ვერ მოვიხივლე. ეს, აუ, ესე ძალიან მძიმეა და რაღაცა, აი ესეთ ყუთს უკვე ხელს რო კიდევ მგონია რაღაცა კარის სახელურია კიდე. აუ, ეს რა უბედურებაა. აი ესეთი რაღაცები ამოვიდა ხალხო. ესენი არის ჭიქის დასადებები, როგორც მივხვდი და საკმაოდ ლამაზები, ნახე, ესეთი, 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 ესეთი და ესეთი. თვითონ ამაზე დევს. ხო, ეს კაია. ეს რაღაც ღირებული არის ეს ჩემთვის ეხლა მე ეს მომეწონა ძალიან. მას ამბობ რომ სულ საოჯახო რაღაცები ამოდის, ესეთი ტექნიკები და რაღაცები აღარ ამოდის, ძალიან სამწუხაროა. გაგვიმართლებს კიდე როგორც ტელეფონის დროს გაგვიმართლა. რა ფორმაზეა ეს ვერ გავიგე სად უნდა გავუჭერო. და გახსნათ. ო, რა საინტერესო რაღაც დევს შიგნით. ოჰო, რაღაცა სკივრი არის და აბა გაიდება პირველი თქვენ განახებთ ეხლა სკივში. მე მგონი არაფერი, არაფერი. და სკივში არაფერი არ დევს, სკივი არის ცარიელი. მე მგონი ბეჭდების ჩასადებია, ხო? ხო, მე მგონი ეს არის აი იქ ბეჭდები უნდა ჩაიდოს აქ. ცარიელია, რავი, ბატერიას არა უშავს, აი ბეჭდებს ჩაალაგებთ აქ. რა ვიცი, რო გითხრათ უკმაყოფილო ვარ მეთქი, არ ვარ უკმაყოფილო, კაი რაღაცები ამოვიდა, გავერთე ცოტა. სულ ეს იყო, გამოიწერეთ ჩემი არხი, უფრო კაი ხარისხით და უფრო გაშლილი კუთხით ვიდეო შეგიძლიათ YouTube-ზე უყუროთ, უფრო გარშემო რაღაცები ჩანს ხოლმე აქეთ იქით. წარმატებები ყველას. გამოიწერეთ არხი.